ბავშვები უნდა იღებდნენ თუ არა სქესობრივად? ჩემთვის ეს თემა დახურულია, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ტაბუების მოხსნა საზოგადოებას სასიკეთოდ არ წაადგება. მე რატომღაც ასე მიმაჩნია, რომ ის რაღაც აკრძალვები, ქართულის მასწავლებელი ვარ და ჩვენს ტრადიციაში არ ყოფილა ასეთ თემებზე ასე გახსნილად საუბარი, იცით, მისაღები და მიღებული. აი ბიოლოგიის გაკვეთილებზე მე დარწმუნებული ვარ, ისწავლება ის ელემენტარული, რაც საჭირო არის უსაფრთხო ცხოვრებისთვის. თქვენ ბიოლოგიის მასწავლებელი ბძანდით? ბიოლოგიის მასწავლებელიც ვარ კი და ახლა გეოგრაფიის ასწავლა, მაგრამ თუ რაიმე აინტერესებს ბავშვს, ისედაც გეკითხება და ისედაც გასცემს მასწავლებელი მას პასუხს. ბიოლოგიის სახელმძღვანელოში რა საკითხებია შესული? ყველაფერი რა, ზოგადად ანატომიურ თვალსაზრისით ყველაფერი. რეპროდუქციულ ჯანმრთელობის საკითხებია? ძირითადად თავს არიდებენ ხოლმე ახლა მასწავლებლებს და ბავშვებს დეტალურად განხილვას, თორე ისე ფოტოებიც არის და მასალაც არის და საკმარისია რაც არის იქ. ეს ბუნებრივი პროცესი რაც არის, იმას ნუ დავაჩქარებთ. ხელი არ შეუწყოთ დაჩქარებით, რომ უარეს შედეგი არ მიიღოთ. ამიტომ ნამდვილად წინააღმდეგი ვარ, რომ ისწავლებოდეს მასეთი საკითხი. თქვენ მასწავლებელი ბრძანდები. თქვენი აზრით, სქესობრივი განათლება რას ნიშნავს? რას ნიშნავს? ვიცი რასაც ნიშნავს, ამიტომ ვამბობ უარს. ამიტომ ამიტომ რომ ისწავლებოდეს. ვიცი რასაც ნიშნავს, ამიტომ ვამბობ უარს. სკოლებში უნდა ისწავლებოდეს თუ არა სქესობრივი აღზრდის გაკვეთილები? არა. არ ჭირდებათ ბავშვებს სქესობრივი აღზრდის შესახებ მეტი ინფორმაცია? სკოლაში არ ჭირდებათ. აბა როგორ უნდა მიიღოთ? ჩვენ არ გვისწავლია შვილო. ეგ, მაგრამ ყველაფერი ცხადია მე რომ არ იყოს საჭირო. თუ სქესობრივი აღზრდის გაკვეთილების პროგრამა იქნება შედგენილი სათანადო სპეციალისტების მიერ, კი, ვფიქრობ, რომ უნდა ისწავლებოდეს. ოღონდ მე არ ვარ მაგის სპეციალისტი და ვერ გეტყვით, რომელი ასაკიდან, რა ფორმით, რა სახელმძღვანელოებით, რა მეთოდოლოგიით, მაგრამ რაღაც რომ უნდა ისწავლებოდეს, ფაქტია. არ ვიცი რა შედეგი მოყვება ამას და ამიტომ ვერ ვიტყვი. მინდა მე თუ არ მინდა და როგორი იქნება. ჯერ უნდა იყოს ტესტირება გავლენი, როგორი სახით იქნება ეს მიწოდებული ბავშვებთან. ის არ უნდა იყოს, რომ კომპოსტი მოიყვანენო და წერო მოიტაცაო. ცოტა უნდა კონდეს წარმოდგენა ბავშვ. თუ მოზომილ განათლებას მიცემს სკოლა, ჩემი აზრით, რა ნიშნავს მოზომილი განათლება? იცით რა, არ ვიცი ახლა ეს რამდენად ეს კვალიფიციურმა პედაგოგებმა ალბათ უნდა განსაზღვრონ, რა დონით უნდა მიაწოდონ ეს ინფორმაცია, მაგრამ ბავშვებს აუცილებლად ჭირდება ინფორმაცია. ბავშვები ისეთ რაღაცებს იღებენ მე სულ სხვა ინფორმაციის, სულ სხვა ინფორმაციას, რომ ძალიან ცუდია ეს, რა ქვია, რომ ჯობეს სკოლაში ასწავლონ და ნორმალურად მიაწოდონ ბავშვებს ინფორმაცია. როგორ გესმით, რას ნიშნავს სქესობრივი განათლება? ჰა? ну скесобриви განათლება რო ასწავლო როგორ და არაფერ არ ხდება, ხო? ეთეულებრივად მოვლენაა, პროცესია, მაგრამ არ არის სწორი ამისწავლება, ჩემი აზრით, არ მიმაჩნია სწორად. 14 წლის ბავშვი როგორ უნდა გათხოვდეს? აქიდან არის ეს ყველაფერი, სკოლიდან. ეს სქესობრივი განათლებობით არის გამოწვეული. როგორ გეკადრება? აი სკოლიდან რომ მიდის ამისწავლა, მასწავლებლები ამას ეჩჩინებიან გარეთ, ამის ისა ტელევიზორში ვერაფერს ვერ ნახავ. ამ სექსის გარდა და გაგიჟდა ეს ახალგაზრდობაც.